However, თქვა თუ გოლდივის გამინდა რომ Spider-Man-ი ჩემი ადრითივით არის საუკეთესო სუპერგმირი რომ მისი კოსტუმი მთლიანად არავს მის ტანს და ყველა ადამიანს და ყველა ბავშვს რაც უმთავრესია შეუძლია წარმოიდგინოს თავი როგორც Spider-Man-ი და მოგზაური ზაურის შექმნის ეს იდეა ჩავაქსოვე რომ მე არ დამეკონკრეტებია მოგზაური ზაური ბიჭიაც გოგო რაფერის კანი აქვს ან რამე და ნებისმიერ ბავშვს შეუძლია თავი წარმოიდგინოს მოგზაურ ზაურად მათ შორის თქვენს.